მოგესალმებით კიდევ ერთხელ ჩემო მეგობრებო. დღეს მინდა მეორე ვლოგი ჩავწერო. თუ როგორ დავეხმაროთ ჩვენს სურვილებს, რომ სწრაფად აგვისრულდეს. ამისთვის ჩამოვთვლი 5 ეტაპს, რაც უნდა გაიაროთ აუცილებლად. პირველი და მნიშვნელოვანი გაგიკვირდებათ, მაგრამ არის სახლის დალაგება გენერალურად. რას ნიშნავს გენერალურად? ანუ სულ უნდა ცდილობდეთ, რომ იყოს თქვენი სახლი სუფთად. ის არასასურველი ნივთები, რომელიც გაქვთ და რომელიც არ გახარებთ, უნდა გადაყაროთ ან გაყიდოთ. საბუთები იქნება ეს, წიგნები იქნება, ნებისმიერი რამე, ან ქვითრები, რომელსაც საერთოდ არ იყენებთ, ან წამლები, რომელსაც უკვე ვადაა გასული. ყველანაირად ორგანიზაციის მოხდენა და როდესაც თქვენ ამ ყველაფერს გააკეთებთ, თქვენი გონება უკვე იქნება მშვიდი და გაწონასწორებული იმ ნეგატივისგან, რომელიც ჰქონდათ 100% დაახლოებით 50% გითავისუფლდებათ. აი დამერწმუნეთ. მეორე ეტაპი ეს არის, თქვენს თავს მიცეთ პირობა, რომ იყოთ თქვენ ორგანიზებული. რას ნიშნავს ორგანიზებული? ანუ ყოველ დღე გააკეთოთ რაღაც, რაც თქვენ სურვილისთვის წინ წაგიყვანთ. მაგალითად, დილას ადრე ათქომა. აი ყველაზე მაგარია, დილას ადრე 7-ისთვის რო ადგებით, გააკეთებთ იმ დავალებებს, რაც თქვენ თავს დაუწერეთ, გეკმასავით, რომ შეასრულებთ, აუცილებლად ენერგიით აივსებით და პოზიტივი მოგემატებათ. ამიტომ ორგანიზებულობა აუცილებელია. როდესაც ორგანიზებული იქნები, სულ როდესაც ადგები ადრე, ჩვეულებრივად ჩვევასავით გააკეთებ იმ თვისებას და იმ გეგმას შეასრულებ, რისი გაკეთებაც შენ გინდოდა. და ეს ნელ-ნელა მიგიყვანს შენი სურვილის ასრულებამდე. მესამე არის ყველა ჩვენი სურვილის ჩამოწერა ახლანდელ დროში, უკვე ასრულებულ დროში, არა არტიკლის გამოყენებით. და ასევე ნეგატიური სიტყვების დამატებით. ანუ უნდა იყოს პოზიტივის, უნდა შეიცადეს და ასევე ახლანდელ დროში უნდა დაწეროთ. ნებისმიერი სურვილი ნუგეშინიად დაწერეთ, რაც თქვენ გინდათ. ირგვლივ მიმოიხედეთ. ყველანაირად დაფიქრდით, რა მოგწონდა ამ ცხოვრებისგან. იქნებ ირგვლივ თქვენს მეგობარს, ახლობელს, ნათესავს აქვს ის, რაც თქვენ გინდათ. ძალიან კარგად დააკვირდით ამ ყველაფერს. ან და კიდევ გეხმარებათ, რომ დააკვირდეთ, მაგალითად, თუ არის ადამიანი, რომლისაც შეიძლება რაღაც შეგშურდეთ, ხო? აი ის შური კარგად უნდა გამოიყენოთ. და ის უნდა იცოდეთ, რომ როდესაც სხვა ადამიანის გშურს, ის თქვენ გინდათ, რომ გქონდეთ. ამიტომ ისიც დაწერეთ, იმიტომ რომ მაგალითად თქვენს მეგობარს ყავს მანქანა, ან რაღაც თქვენს შეგშურდათ ამისი, დაიწყეთ ნეგატიურად მასზე საუბარი, რაღაც იქეთ აქეთ, მოეშვით ამ ყველაფერს, თქვენი სურვილით ჩამოწერეთ. ოღონდ ის კი არა, რომ რა მანქანა ყავს თქვენს მეგობარს, არამედ ის, რომელი მანქანა თქვენ გინდათ. ზუსტად დაწერილებით დაწერეთ ყველა თქვენი სურვილი. მეოთხე, დილით ადგომა, იმიტომ გითხარით მეორე პუნქტში, რომ აუცილებელია მედიტაციის სახით და ვიზუალიზაციის სახით 5-10 წუთი დაუთმოთ თქვენს სურვილებს. არ არის აუცილებელი მოусმინოთ მედიტაციებს კურსასმენებით, თავარია დაჯდეთ და დახუჭოთ თვალები, კონცენტრაცია მოახდინოთ იმაზე, რას სურვილებიც გინდა თქვენ რომ აგისრულდეთ. აუცილებლად აგისრულდებათ. ყოველ დღე გააკეთეთ 5-10 წუთი, ამიტომ ეს იქნება ძალიან შედეგიანი. და მეხუთე არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემო კარგებო, ეს არის ემოციების მართვა. ჩვენ უნდა ვისწავლოთ ჩვენი ემოციების მართვა და ცოტა უნდა გვეშინოდეს. იმიტომ რომ რა ემოციებიც გვაქვს ჩვენ ეხლა და გაგვაჩნია, იმ ემოციებს ვაგზავნით თელ სამყაროში.
და ამ ემოციებით ვქმნით ჩვენ ჩვენს მომავალს. ეს რო არ იყოს ჩემო კარგებო, ამიტომ უნდა ვისწავლოთ ჩვენი ემოციების მართვა. რას ნიშნავს ეს? როდესაც მოწყენილი ხართ და ცუდ ტალღაზე იმყოფებით, უნდა შეცვალოთ თქვენი ემოციები. უნდა გადაერთოთ აუცილებლად იმ ტალღაზე, რომ თქვენ კარგ ემოციაზე იმყოფებით. უნდა წარმოიდგინოთ ყოველთვის ის სურვილები უკვე ახდენილ დროში, რომ თქვენ გიხარიათ და გრძნობთ, რომ თქვენ ეს უკვე გაქვთ. იმდენად უნდა დაიჯეროთ ეს ყველაფერი, რომ რეალურად თქვენ ეს სურვილი უკვე აგისრულდეთ და მერწმუნეთ, თქვენ აგისრულდებათ თქვენი სურვილები. სხვა შემთხვევაში ძალიან რთულად აგისრულდება თქვენი სურვილები, თუ ამ პუნქტებს არ შეასრულებთ. იმიტომ რომ მხოლოდ დაწერა სურვილის არ არის საკმარისი, უნდა იმოქმედოთ. ასევე, როდესაც დაწერთ თქვენ სურვილებს, აუცილებლად ქვემოთ მიუწერეთ, რას გააკეთებდით მაგალითად ეხლა იმისთვის, რომ ამ სურვილისთვის ცოტა რაღაც წინ წასულიყავით. ანუ მოქმედება. რა მოქმედებას გააკეთებდით იმისთვის, რომ ეს სრული ნელ-ნელა ასრულებამდე მიგეყვანათ? და ეს არ არის არც მაგია და არანაირი არაფერი. ეს უბრალოდ არის ის ტექნიკები, რითაც ჩვენ მივდივართ წინ, რეალიზაციას უკეთებთ ჩვენ თავს და ცხოვრება გვიხარია. თუ ჩვენ ამ ყველაფერს არ გავაკეთებთ, მერწმუნეთ, რომ ყველა ადამიანი იქნება უბედური ან და მოწყენილი ან ნებისმიერი რამ კიდევ სხვა. სულ ეს იყო ჩემო კარგებო, აქ დაგემშვიდობებით შემდეგ ვლოგამდე. იმედია ყველას მოგეწონათ ეს ვლოგი, იმედია დაგეხმარებათ ჩემი რჩევები და გაითვალისწინეთ, მთელი გულით გირჩევთ. ეხა კი დაგემშვიდობებით თქვენი საყვარელი ამალიკო. ნახვამდის.